გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. გუშინ შეგპირდით, რომ დღევანდელი ლაივი მიეძღვნებოდა განათლებას და დღეს ლაივში მეყოლებოდა სტუმარი. ამიტომ იმედია შეძლებს დაკავშირებას და ტექნიკური პრობლემები არ გვექნება. ჩემი მეგობარი და დღეს ვისაუბრებ განათლების პრობლემასთან დაკავშირებით, რაც საქართველოში არის და სანამ ჩემი მეგობარი შემოვიდოდეს და დავიწყებდეთ დიალოგს ამ თემაზე, მანამდე გაჩვენებთ, აი ხო მეუბნებიან პუტინმაო, ისო პუტინი გაფინანსებსო და აი პუტინმა აქ ეგრეთ წოდებული დაჩა მაჩუქა და ასე გამოიყურება ევროპაში პუტინის მიერ ჩემთვის ნაჩუქარი დაჩა. ეს რა თქმა უნდა სარკაზმით, უბრალოდ მინდა გაჩვენოთ, რომ ყველაფერი ცუდზე არის ყოველთვის საუბარი. რაღაცა ცუდის დანახვას ახერხებს ყველა და არის ევროპაში ასეთი ადგილები, სადაც სკვერებში, დასასვენებელ ადგილებში არის წიგნები ანთავსებული, ის წაკითხვაც, დასვენებაც. შეგიძლია აიღო, წაიკითხო, დააბრუნო, თუ წაიღებს სახლში და ვარადა ადგილზე განათლდე, აი არა მარტო ასე რომ ვთქვათ სათავგადასავალო და ეს ტექნიკური წიგნებიც კი არის და ანუ აი ასეთი ადგილებსაც ევროპაში საკმაოდ ბლომად შეხვდებით. აი ეს ნუ ანათლების მიღება შეიძლება ყოველი ფეხის ნაბიჯზე, თუ ამის სურვილი აქვს ადამიანს და სამწუხაროდ ჩვენი ერის მთავარი პრობლემები არის ანათლებაში. ანათლებაში დევს და აი ზუსტად აქედან გამომდინარე დღეს ჩვენ აი ამ ტოტალურ პრობლემაზე, აი ტოტალურ სიბნელეზე ვისაუბრებთ. მანამდე თორნიკე გელოდებით უკი ხარ შემოსული, გამომიგზავნე დამატება ფრანგულს. ფრანგული თავის დროზე, როცა კაგებეში ვსწავლობდი, მაშინ ვისწავლე ფრანგული ჩუმად და ფრანგული სწავლა ახლა არ მჭირდება. ვისვენებ აქ პუტინის ნაჩუქარ დაჩაზე და რა ვიცი, დრო გამყავს და მხიარულია ცხოვრება და აი ესეთ გემრიელ ბუნებაში ვზივარ აქ და საქმე არ მაქვს, მოცლილი ვარ და ვთავ ლაივებს და ამ ლაივებიდან გამომდინარე ნერვებს უშლი და ვასრულებ პუტინის დავალებას, ასე რომ არა, არ მაქვს მაგის დრო და სიამოვნება. ამ წუთში ფრანგული ენის სწავლით ვიყო დაკავებული, სხვა ცხოვრებისეული პრობლემები მაქვს, თუმცა აუცილებლად დიდი სურვილი მაქვს ვისწავლო და აუცილებლად ვისწავლი ფრანგული ენას. თორნიკე აგვიანებს ერთი წუთით, მეგობრებო, არადა დღეს საინტერესო დიალოგი უნდა შედგეს. ძალიან საინტერესო ბევრისთვის, ბევრ საკითხზე უკაცრავად ერთი წუთით ვიწერო. შემობრძანდი თორნიკე, გველოდება აუდიტორია, მანამდე აუდიტორიამ რო არ მოიწყინოს აი გაჩვენებთ. ესა პუტინის ნაჩუქარი დაჩა და ამ პუტინის ნაჩუქარ დაჩაზე შაბათკვირაობით მარია ზახაროვა ჩამოდის და ვერთობით რა გულს ვაყოლებთ ხანდახან ბუშები. აბა გელოდებით, შემოკარგებო, მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა, ყველას მოგესალმებით. ბევრი გაწყრა, რომ აიო ძალიანო SEO ნეგატიურ ფორმატში ეკიდებიო ყველაფერსო და კიდე ერთხელ ვიტყვი, მე ამ პარტავნობა არ მახასიათებს საქართველოში. ჩემი აზრია და ჩემი შეფასება არის გამეფებული არის ტოტალური გაუნათლებლობა, ტოტალური სიბნელე, აი თორნიკეც გამოჩნდა და აი ამ გაუნათლებლობასთან და აი ამ ტოტალურ სიბნელესთან დაკავშირებით
ეს უნდა ვისაუბროთ, აი რა მიმართულებით გინდა რომ სიგნალი არ იყოს, ხახო არ იცი საკუთარი ისტორია. რო კითხო ქრისტიანია და ათიმცნება არ იცის, რო კითხო თავიდან ბოლომდე წამსი არ იცის და დიდი ჯულის კანონი არ გაუგია და საერთო ჯამში აი ამ დღეში ვართ, ეხა ვეცდები 12-ე ჩავრთო. ახლა ქალბატონო ფატი, ახლა კაგების აგენტებს და გრუს აგენტებს კაიბაითები გვაქვს ჩვენ აქ ევროპაში, აბა. მაშინ კი არა ვართ. ველოდები თორნიკეს. ხედა თორნიკე დაგამოტეფაე. ახლავე. დღეს მე ვეცდები მაქსიმალურად ცოტა ვისაუბრო და ჩემ ძვირფას სტუმარს მოუსმინოთ, მე უბრალოდ კითხვების დასმას მოვახდენ. თორნიკე გამარჯობა. მოგესალმები, მოგესალმები ჩვენს მსმენელებს. გაგიმარჯოს მასალებს დღე და მომილოცე ეს დღესასწაული. ასევე ქონდა ლაივი რამდენადაც სურათ მახსოვს და აუცილებლად ნახავ იმ ლაივს. იცი თორნიკე, შენ ძალიან დაკავებული ადამიანი ხარ, მუდმივად განათლებით ხარ და განათლების იღებით ხარ და დაკავებული ადამიანი, პროგრესირებ. იშვიათი არის ეგეთი ადამიანები და გაქვს შესაბამისი გამოცდილებაც, განათლებაც. ქართული რეალობის მოწმეცა ხარ, ცხოვრობ და ახალგაზრდა კაცი ხარ ასევე. ჩემზე უმცროსი ხარ, ერთი 5 წლით მე მგონი, ხო, ვარ მეშლებ. ხო, 7 წლით მით უმეტეს, ხო და ა მინდა რომ აი ჩას ჩვენი თაობა, აი 30-დან 40 წლამდე ასე რომ ვთქვა, თითქმის ერთი თაობა ვართ და აი ბნელი 90-იანების დასაწყისში და ბნელი საბჭოთა კავშირის დასაწყისში რომ დავიბადეთ, ლამის დაბადებაც რო აგვიკრძალონ მაშინდელი. აი მინდა აი არც კი ვიცი საიდან დავიწყო, მაგრამ მე მინდა გითხრა ჩემი აზრი. თორნიკე, მე ვხედავ რომ ჩვენს ქვეყანაში, ჩვენ სამშობლოში, რომელიც არის დიდი კულტურის, დიდი ისტორიის, დიდი ინტელექტის, გმირთა და გენიოსთა ქვეყანას მე პირადად ასე ვხედავ, დღეს არის ტოტალური სიბნელე, ტოტალური გაუნათლებლობა, მაქსიმალურად საზოგადოება უკვე იმ დონეზე არის დასული, რომ რა უნდა ვერ გაუგია, რისთვის ბრძოლობს, რისთვის შრომობს. ამიტომ ხდება, რომ ამ საზოგადოებას ესე მარტივად ატყუებს ყველა პოლიტიკოსი იქნება, ტელევიზორიდან ჟურნალისტი იქნება თუ ენ იქნება და ჩემი შეფასება არის, რომ ასეთ ტოტალურ სიბნელეში საქართველო ალბათ ილია როდესაც დაარდობდა, რომ სულ ძილი, ძილი, სულ ძილი, ძილი, რო სხვა გვეღირსოს ჩვენ გაღვიძებაო. აი ამ მდგომარეობაში ვიმყოფები. პესიმისტი არა ვარ, ბუნებით ოპტიმისტი ადამიანი ვარ, მაგრამ აი ძალიან რეალურად უყურებ, მაქსიმალურად ვცდილობ რეალურად დავინახო ყველაფერი და მე მაინტერესებს შენი აზრი. გამოსავალს მე პირადად ერთადერთ ვხედავ განათლებაში. მაინტერესებს შენი შეფასება დღევანდელი რეალობის, რა რეალობაში ვიმყოფებით და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ეს მძიმე რეალობა იქნას დაძლეული, როგორ უნდა გაკეთდეს და სიამოვნებით გისმენ აუდიტორიას, რაც შეიძლება. ბოდიშით კომენტარებს კარგად ვერ კითხულობთ და თუ ვინმეს გეკნებათ კომენტარი, შეიძლება უცებ ვერ წავიკითხოთ. თქვენს გვინდა რომ ჩაერთოთ, როდესაც საუბარს დავაცდით თორნიკეს, თქვენს დასვათ კითხვები და დაგვისვათ კითხვები. თორნიკე, გისმენ. დაიწყე სრული უფლება გაქვს საუბრო როგორც გინდა რანაირად. ხანდახან ჩაგეკითხები რაღაცებს. სენახსენე ერმილე რომ საქართველოს არის ტოტალური გაუნათლებლობა და ეს ნამდვილად პარადოქსალური რეალობაა გამომდინარე იქიდან რომ ფაქტობრივად ყოველი მეორე ადამიანი ამ ქვეყანაში არის სტუდენტი და იღებს უმაღლეს განათლებას. აი ეს არის რეალობა რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ. ყველაზე ცუდი არის ის, რომ თვითონ სკოლა არის დღეს დასუსტებული ძალიან და ძალიან ხშირად აღნიშნავენ ხოლმე პროფესორები, რომ არის ძალიან დიდი წყვეტა სკოლასა და უნივერსიტეტს შორის. ანუ რეალურად სკოლის კურსდამთავრებული ვერ აკმაყოფილებს იმ სტანდარტებს, რომელიც მას უნივერსიტეტში ხდება. დიდი
ერთ რაღაცას ვიტყვი, არ გაწყვიტო აზრი, არ მინდა აზრი რო გაწყვიტო. მე მამა ლექტორი მყავდა, აი რასაც შენ ამბობ ახლა, ხო? და ცხონებული ამბობდა ესეთ რაღაცას. ჩვენი პერიოდი სკოლას დღევანდელი სტუდენტებისო, დღევანდელი სტუდენტებისო, ან ჩემი თაობის პერიოდზე ერთჯერ კიდე საუბარი, 90% ვერ დაამთავრებდაო. სტუდენტები ძილს და ხუს შუს და წუს ვერ ანსხვავებენ ერთმანეთიდან. ბოდიში, აი უბრალოდ ცხონებული სიტყვები ხშირად მახსენდება და აი შენ ნათქვამზე ეგ გამახსენდა. აღსანიშნავია ის, რომ დიდი ჩინელი ფედერალური მთავარი სუნძი თავის ნაწარმოებში ომის ხელოვნება წერდა იმის შესახებ, რომ განათლება და კულტურა არის ერთ-ერთი ყველაზე იარაღი და მაღალი იარაღი არსებობს ერის დასაწყებად. აგრეთვე უნდა ითქვას ისიც, რომ სამწუხაროდ საერთაშორისო საგანმანათლებლო ტესტებში ჩვენი სკოლის მოსწავლეები ვერ ახერხებენ ელემენტარული ბარიერის დაძლევას და კვლევის მიხედვით ფაქტობრივად მათ უჭირთ ნააზრევიდან გარკვეული დასკვნის გამოტანა. აი ესეთი არის ის რეალობა, როგორც ის დღეს ჩვენ ვიმყოფებით. გამოსავალი რაშია? გამოსავალი არის იმაში, რომ ძირეული ცვლილება მოხდეს განათლების სისტემის, განსაკუთრებით უნდა გაძლიერდეს სკოლა. ბევრი ადამიანი ამბობს, რომ საქართველოში კარგი იქნება, თუ დაიმორჯება ფინური სკოლის მაგალითი, ანუ განმარტავენ ყველაფერს. ფინეთი დღეს არის ერთ-ერთი ყველაზე მოწინავე სახელმწიფო განათლების თვალსაზრისით, ერთ-ერთი საუკეთესო შედეგები აქვს, მაგრამ იქ მიდგომა არის სრულებით განსხვავებული. კერძოდ სკოლაშივე მეცადინეობენ, ბავშვები სკოლაშივე იღებენ განათლებას, მერხების ნაცვლად არის სავარძლები, ძალიან კომფორტული გარემო არის შექმნილისათვის, რომ აქსესდელმა ელემენტარული ცოდნა მიიღოს და აქედან გამომდინარე ფინეთმა შეძლო და მოახერხა ახალი სიმაღლეების დაპყრობა განათლების თვალსაზრისით. რაც შეეხება გამოსავალს, უნდა აღინიშნოს, რომ ეკონომიკა არის ბაზისი, ბაზისური სფერო, რაზეც არის დაშენებული ყველა სხვა სფერო, როგორიც არის მაგალითად თავდაცვა, განათლება, კულტურა, სოფლის მეურნეობა და ასე შემდეგ. და იმისათვის, რათა მოხდეს ძირეული ცვლილება, საჭიროა ახალი განათლების ფილოსოფია და ამ განათლების ფილოსოფიასთან ერთად ბუნებრივია საჭიროა შესაბამისი მატერიალური რესურსები. მეც და შენც თანხმდებით იმაზე, რომ აუცილებლად საჭიროა ფედერალური წილის გაზრდა ქართულ ეკონომიკაში, გულისხმობ განათლების დაფინანსების გაორმაგებაც და გულისხმობ ასე ვთქვათ, იმ მატერიალური რესურსების მოხმარებას განათლების სფეროსთვის, რომელიც საჭიროა აი აღნიშნული სფეროს განვითარებისათვის. აი ამაში ვხედავ პირადად მე გამოსავალს. ანუ როგორც მე გავიგე თორნიკე, შენ განათლების ძირეულ ცვლილებებს ხედავ, მეც გეთანხმები, სიმართლეა გითხრა, შეუძლებელი ხარ არ დაგეთანხმო, იმიტომ რომ ნებისმიერ წყაროს დაბინძურებას სათავე გააჩნია და სათავე უნდა ნახო. ანუ შენ გამოსავალს ხედავ სკოლის, თვითონ სკოლის ძლიერი ქართული სკოლის ჩამოყალიბებაში, რომელიც უკვე ინსტიტუტს მიაწვდის დახვეწილ კადრებს. აი, ანუ სათავის წმენდას, ხო? გეთანხმები 100%-ით, მაგრამ ახლა ერთ მხრივ ჩვენ მიცოდეთ, რომ ჩვენ ის ქვეყანა ვართ, სადაც უდიპლომო სასიძო გადაიღეს, ხო? სადაც ყველა დიპლომიანი ეს, ხო? აქედან გამომდინარე, ნუ ეს გასაგებია, ეს დამკვიდრებულია და ქართველებს გვახასიათებს დიპლომი და მახსენდება. მე ჩემ დედულეთში ერთი მჭედელი კაცი იყო და ორი შვილიშვილი ჩემ ტოლები იყვნენ. ეხლა ის კაცის გარდაცვლილია, ბაბუა ჩემის გარდაცვლილია და ბაბუა ჩემს რო გავაბრაზებდი, სულ ამბობდა, რომ აა გიბიას ბავშვები რა, კაი ბავშვები არიან, თქვენ რა ხართ აქეთ იქეთ და მოკლედ ამ ბავშვებმა ორივე აირჩიეს, ნუ ინსტიტუტები დაამთავრეს, დიპლომები და ბაბუა ეხვეწებოდა, ჭედელი კაცი იყო და ჭედელობაო ისწავლეთო რა, მე მოხუცი ვარო და თუ შეიძლებაო ისწავლეთო ეს, რომ ცხოვრებაში გამოგადგებათო. აი ეგენ ჩემთან ერთად ფეხბურთს თამაშობდნენ, ერთსულზე იყვნენ ყანიდან, როდის გამოიქცეოდნენ, რა მჭედელობის სწავლებები იყვნენ, ხო? და
არ დაიცვალა ცხონებული ეს კაცი და ეს ეგეთი რეალობაა, რომ 4 სოფელი არის ირგლი, დაახლოებით 2000 კომბლი ცხოვრობს, ხო და 4 სოფელში ერთი მჭედელი არა ზოგადად რა. და თუ რამე დაჭირდება მთელ სოფლებს, ყველა გარბი სადღაც ტოკართან, ელემენტარული მაგალითი მომყავს. ამათმა აიღეს ორივე დიპლომები, ღმერთმა გამომარჯვეს, ორივე კაი ბიჭები არიან, არც ერთი პროფესიით არ მუშაობს, როგორც საქართველოში ხდება. ერთი მძღოლია, მეორე არც კიდე საზღვარგარეთ წავიდა იმისთვის, რომ იარსებოს და ეს უნიკალური პროფესია, ქართველი მჭედელის პროფესია დარჩა ასე. ხო და აი რატო ვამბობდი ახლა ამ ყველაფერს, ხანდახან ცოტა ლირიული გადახვევებიც გავაკეთოთ ჩვენ ცხოვრებისეული პრაქტიკიდან გამომდინარე და ეხა იმიტომ ვამბობ, რომ ჭედელობა რო ესწავლოთ, არაფერი დააკდებოდათ და დღეს დღევანდელ საქართველოში ფულიც ექნებოდათ და არც პროფესია არ დაიკარგებოდა, ხო? და ეს ზუსტად აი ბავშვობიდან მომდინარეობს ყველაფერი და აი ახლა შენ თქვი ფინური სკოლის მაგალითი. მე გამიგია სხვათა შორის ფინური სკოლის მაგალითი და რამდენი ქვეყანა არსებობს, რამდენი ერი არსებობს, ყველა თავის განათლების სისტემას ქმნის. Ну, წესთან ასე უნდა იყოს. ბოდიში და შორიდან მესმის თორნიკე ხმა? ახლა ისმის კარგად. ახლა კარგია. ეკლესიის განათლებაში მიღებული წესია, რომ ნებისმიერ ერს სჭირდება თავის საჭიროებებზე და ეთნოფსიქიკაზე მორგებული განათლების სისტემის შექმნა. აი ზუსტად მაკეტკენ მივდივარ. აა სკოლიდან ჩვენ სკოლა, აი ვთქვათ, ერთი ფინური სკოლის სტანდარტზე, როდესაც ჩვენ საერთოდ ქართველებს ასე გვახასიათებს, რომ ყველაზე კაი ავიღოთ, კაი ავიღოთ, კავე, კარგი ავიღოთ, მაგრამ ის რაც შეიძლება ფინეთში იყოს გამართლებული და კარგი, ის შეიძლება საქართველოში დამღუპველი აღმოჩნდეს. პირველ რიგში გამოუცდელობა ამ სისტემის მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, მეორე და მეორე თვითონ აღზრდის მეთოდოლოგია, როგორ ახდენს ამ ყველაფერს, ჩვენ როგორ ქართველს ვზრდით, მე აი ეს კითხვა მინდოდა დამესვა. აგერ აკოწერ ჩვენ ლაპარაკი შეგვიძლია და საქმის კეთება ნაკლებად. უმრავლეს შემთხვევაში მასე არის, მაგრამ ინდივიდებზე ნუ დავალთ აკო. ნუ ჩვენ დაიმცირებ, თავსა ნუ ჩვენ დაგვამცირებ. არ ვართ მას ადამიანები ნამდვილად. აი რა მინდოდა მეთქვა შენთვის. ანუ დღეს რო ავდგეთ ჩვენ და კონირება გავაკეთოთ ფინური სკოლის სისტემის. საქართველოში გაიხარებს ეს ფინური სკოლის სისტემა? მერე და მეორე. სკოლას როდესაც დაამთავრებს ახალგაზრდა ყველა 12 წლიანი გახდა, ხო? როდესაც დაამთავრებს, ჩვენ როგორ ქართველს აღვზრდით? ადამიანს აღვზრდით, რომელსაც კარგად ეცოდინება მათემატიკა, კარგად ეცოდინება ფიზიკა, ქიმია, ну, რაღაც საბუნებისმეტყველო საქმე, ну, საგნები, მაგრამ როგორც ქართველი და საქართველოშვილი, მას კარგად ეცოდინება მშობლიური ენა და ლიტერატურა, ეცოდინება საქართველოს ისტორია. აი ეს ჩემთვის პირადად ეს ორი ძირითადი საგანი ბევრად მნიშვნელოვანია, ვიდრე მათემატიკის და ქიმიის გაძლიერებული სწავლა არ მიწყინოს არც ერთმა მხარემ, იმიტომ რომ აი ამ ორ მიმართულებაზე დგას მოქალაქის აღზრდა ბავშვობიდან და მე ახლა არ ვიცი, ყოველთვის რაღაცა კონსერვატიზმში, მოძველებულში, რუსულ სტანდარტებში მაკავშირებენ, მაგრამ ჩემი შენი აზრი მინდა ამასთან მოვისმინო, რომ მე ადრესს მითქვე გუშინაც ვახსენე ლაივში, რომ ჩემთვის პირადად მისაღები არის ის საბჭო, ეგრეთ წოდებული საბჭოთა სკოლის სტანდარტი, რომელიც საბჭოთა სკოლის სტანდარტიც იყო საქართველოში. უბრალოდ მარქსის ლენინიზმის იდეოლოგია ამოვაცალოთ ამ ყველაფერს და დაუშვათ ეროვნული ცნობიერების იდეოლოგია და ეროვნული ცნობიერება, რომ შემდეგ კობახიძესნაირი არ გაგვეზარდოს ვინმე და არ თქვას იმან, რა ქვია, პარლამენტის თავმჯდომარე, მე ეროვნული ცნობიერება არ ვიცი რა არის და საშიშად მიმაჩნიაო, ასეთი მოქალაქე რო არ გაიზარდოს. იმიტომ რომ მე არ ვიცი ფინურმა სკოლამ რა შექმნა, მაგრამ მე შემიძლია გადავხედო ისტორიას და ვთქვა, რომ საბჭოთა სკოლამ რა შექმნა. საბჭოთა სკოლამ შექმნა ბირთული ბომბი, საბჭოთა სკოლამ შექმნა წალბადის ბომბი, საბჭოთა სკოლამ შექმნა პირველი ხელოვნური თანამგზავრი, საბჭოთა სკოლამ შექმნა პირველი ადამიანი კოსმოსში და ის სიძლიერეები, რომელიც სიძლიერეები საბჭოთა კავშირმა მაშინ მოახდინა და მაშინ ამერიკელებმა თქვეს, რომ ჩვენ მერხთან წავაგეთ ომიო და ამერიკული განათლების სისტემის დაფინანსება 22-23%-ით გაზარდეს უკავ კოლოსალური თანხებით.
Da, sakme isa ro tviton es sabchota standardits ariqo, es ariqo sabchota standardi. Es iqo germanuli skolis modeli, romeli germanuli skolats iqo shemoghebuli ger kide Otto von Bismarckis dros, Rkinis kancleris dros. Rodesat, dam cu dreptul lui termenii aristum, să mă gavar cu ei, s-ro, germanul meu, masa, ulebel meu, moi gomi. Argamauris, Havrobs, Gaus, Ragața, Bismarck, Sept, cu esmagram, es, aris, laft, es, mengon, egeti, goari, cu asta, tu ar meșleba, germanii, geografii, geografii, snat, cu ame, romel, rodesat, germania, Austria, stan, moi gomi, mașin, cu aia, situ, ebro, germanul meu, masa, ulebel meu, ajuba, Austria, masa, ulebel, sta, Atom, în cazul celui sau bari, și ni azi mai interesebs. Rodesa, am situ iz Ganmur, soba, mohta, mașin de Germanii, iz generalul, iz tabis, uprosma, multe, cu aia se tira rața. Ce nu goi obnebia, nu ro, germanul m-a masa ulebel, m-a moi gomi, prang da, austriel m-a masa ulebel zeo, magramu. Ai, mihto e behrat, ok, kit hebi, magramu. Rogor შეიძლება თქვა, რომ მხოლოდ სწავლამო შეიძლება ადამიანი აღზარდოს ისე, რომ მან საკუთარი თავიო ანაცვალოს ისეთ მაღალ ღირებულებებს, როგორც სამშობლო ღმერთი და პატრიოტიზმი არისო და გაწიროს თავიო. Თავარიო სწავლება კი არა, აღზრდის მეთოდი არისო. Ანუ მე რას ვამბობ? Შეიძლება ფინური სკოლა აღზრდის კარგი სწავლას, მაგრამ როგორ აღზრდის? Ეხლა თუ ისეთი გამოგვივიდა, რომ გეტყვის, რომ კაცი, ქალია, ქალი, კაცია, რაღაცა გაეროს იდეალებით, სისულელებით. Აი, სიამოვნებით, მინდა მოვისმინო შენი აზრი ქართული სკოლის მაგალითებთან, რომლებსაც ჩვენი აღზრდის გელათის და იყავდოს აკადემიები არსებობდა და იაკობ გოგებაშვილი და ილია ჭავჭავაძე, მაგრამ მარტო განათლების სისტემებზე რო ვისაუბროთ და ბოდიში რო ბევრი ვისაუბრეთ, ცოტა მინდა ვისაუბრო, მეტი მოგისმინო, მაგრამ გასაგები რო იყოს, მე მინდა სკოლამ როგორ უნდა გაზარდოს პატრიოტი ქართველი, აი ამის სისტემის მოსმენა მინდა შენგან და რომელი სისტემა უფრო უზრუნველყოფს. Ახლოს თორნიკე თუ შეიძლება თორა არის მის ხმა. La sistema se aux concretul imediat. Magalitate, dacă ar trebui și trevandele mocnete sistemis ca opiția curat gațca de bulim imediat, iar și liberali și acceptă. Este are real oba. De ce mi-a zis? Auțile beli, iar om scola marzea, plus patriotul mocala, că romă se secreba criticul i-a zroneba. Dar es și auțile beli, când bai se pisa gnebis gareșe, rogurem ce are și literatura de istoria. Sovet literatura da istoria are și humanitarul și agnebi romelmaț unda agnuvaținos axazrteli sculța de snobierebă și sicuarului samșobului satnita ratitaoria gatsnobierebuli valdebuleba. Arăt cu atrarat ura patriotului gatmona și aramet gatsnobierebuli valdebulebebi cuernis sina. Și asevem mișnălovani arom scolis mosaulebis mai salon soplio literatura gatsirebis cu sigrumiseula. Rats მათ აზიარებს იმ ზოგადსაკაცობრივ ღირებულებებს, რომელიც უნდა იყოს მნიშვნელოვანი ადამიანისათვის. Მაგრამ დღევანდელ ქართულ სკოლაში მსხვილი ლიტერატურა ნაკლებად ისწავლება. თვითონ ქართულ ლიტერატურის სწავლების საკითხი საკმაოდ ისე დაბალ დონეზე და საფუძვლად და მე მახსენდება, რომ წლების წინ როცა სკოლაში ვსწავლობდი, დაახლოებით 2 წელიწადი ისტორიაში არ დავდებოდა გაკვეთილები და მხოლოდ მე-11 და მე-12 კლასში შემოვიტანეს ისტორიის დაკვანები, რაც რა თქმა უნდა ძალიან სამწუხარო ფაქტი იყო. რა შეეხება რომელიმე სისტემიდან გადმოტანას, პროგრამის გადმოტანას, რა თქმა უნდა ეს სისტემა უნდა იყოს მორგებული ქართულ ცნობიერებაზე და ქართულ ეთნოფსიქიკაზე. Მე ასე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში. Ai zustat magis kitwa mindo dan, drevanteli, ceni scola, este egi scola, dan taurebuli, baușe, cartueli, geubne, baimas roman, aricis, David Hamashene, bele viniko, aricis, otarusta, bele viniko, tamar me pe viniko, etevan tamen buli viniko, erekle viniko, ai saricis, magam samagero, ticis, rodis mire, srce si antakorcine, ba, ra, uplebe, bigačniat, ro, este egi. Ești sexist, ești zustat, ești romelic, dales, ești doctrina și eco, da, ești catehua, da, canat gureba, conservativul, cu atât nebis, da, erebis, stiot, paușweps, paușobidan, tot obis, lidan, da, muahtinot, matir, na, se-i sacar tu, ești, ești, ești,
ბაღი სასაკიდან არის მოყვანილი, როგორც ვიცი, ბაღშიც კი შეიტანეს ეგეთი საწამლავები, ბავშვთა აღზრდის კანონი, რომელიც თავის დროზე იქნა პარლამენტში მიღებული. ეხლა რა კიდევ ერთ საკითხს მინდა შევეხო შენებართვი. რა თქმა უნდა, ბძანი, მე გისმენ, ბოდიში. ჩვენ ვაქცინა ტოტალური გაუნათლებლობა არის ქვეყანაში და აქ და ვაქცინა ისიც რომ ერთ-ერთი ინგლისელი ეცნერის განცხადებით თანამედროვე ეპოქაში არისტოკრატია, ანუ ქვეყნის წარმართველი ნაწილი, ინტელექტუალური არისტოკრატიები არიან საუბარი და არა რაღაც წოდებრიობაზე დაფუძნებულ არისტოკრატიაზე. არისტოკრატია განათლებას მიიღებს წიგნებიდან, ხოლო პლებსი, ანუ დიდი ნაწილი საზოგადოებისგან, განათლებას მიიღებს ინტერნეტიდან. უნდა აღინიშნოს, რომ თუ ადამიანს სურს სერიოზული განათლების მიღება, მან უპირველეს ყოვლისა წიგნები უნდა იყოს, იმიტომ რომ წიგნი არის მთავარი წყარო განათლების მისაღებად. ეს ასე იყო და ასე იქნება. ინტერნეტის მოხმარება ბუნებრივია, მნიშვნელოვანია, მაგრამ ინტერნეტში არის მოცემული საკულტურო ცოდნა, ხოლო რეალური სისტემური ცოდნა არის მოცემული წიგნში. აქედან გამომდინარე, სახელმწიფოს ერთ-ერთი მთავარი მიზანი უნდა იყოს, რაც შეიძლება მეტი, რაც შეიძლება ბევრი კარგი წიგნის თარგმნა, რათა ჩვენ გქონდეს სერიოზული წიგნების ფონდი. აი, ჩვენ ახლა საუბრობთ მაინც რაზე ვსაუბრობთ, იცი, ვსაუბრობთ მეთოდიკაზე და არ, ნუ ახლა შეუძლებელია ყველა დეტალზე ისაუბროს ადამიანმა, მაგრამ წიგნის კითხვა, მაგრამ რა წიგნის? თუ ჩვენ ბავშვებს, ესე იგი, უთარგმნით მარკიზ დე სადის სოდომის 120 დღე და ვეტყვით, რომ ეს არის უცხოური ლიტერატურა, მაშინ ეს საზიზღარი წიგნია, მე ვერც წავიკითხე, სიმართლე გითხრა, მინდოდა რომ წამეკითხა, რომ აი ეს გაღმერთებული რო ქონდათ ეს მარკიზ დე სადის და ვერ წავიკითხე. ესა რაღაცა აღვირახსნილობის ზე პიკი, დაახლოებით 20% არ ქონდა რომ მოვის გადავაგდე რა, ეს იყო საშინელება. ესა გადაგვარების რაღაცა ზე მეთოდოლოგია, თუ რომელიც ძალიან აყვავებულია ლიბერალებში, სხვათა შორის ეს წიგნი და უფრო ინტერესისთვის მაინტერესებდა, მაგრამ ვერ გაუძელი. ადამიანურად მინდა გითხრა, ვერ გაუძელი, კაცები ვერ გაუძელი ამ საზღვრებას, რაც იქ არის ჩაწერილი, მაგრამ ძალიან მოდაში არის ეს წიგნი, ну, ასე რომ. ანუ რა წიგნებს წაიკითხავ? რა წიგნები იქნება? ეხლა შენ ერთი რაღაცა ახსენე, რომ აი სკოლაშიო, სკოლაში არც ქართული ლიტერატურაზე აკლევიებს ვინმე თავს და არც უცხოურზე, მაგრამ ქართულ ლიტერატურაზე გავრცელებული ამბავი იყო, მოგზაურობა აფრიკაში რო იყო რაღაცა წიგნი შეტანილი, რაღაცა წუპაკამ და ძუნკალამ წამალი გაიჩხირა, შენ ასე გიზამენ, შენ ასე იმას იზამენ, ხო გახსოვს ეს ქართული ჯოჯოხეთი რო იყო? და მე ახლა პატარა ჩემი ბიძაშვილებთან ვიყავი მარნეულში სტუმრად, მაშინ საქართველოში რო ვიყავი და დიდი ხნის უნახავი ბიძაშვილი იყო, ესპანეთიდან ჩამოვიდა და მაჩვენა ეს ბავშვის კლასგარეში საკითხავი ლიტერატურა. კლასგარეში საკითხავი ლიტერატურა, რომელშიც უცხოელი მწერლები იყო და იყო ჯანი როდარი შეყვანილი. მე ახ ჯანი როდარი სიმართლე გითხრა ძალიან მიყვარს. ჯელსომინო ცრუთა ქვეყანაში ეგ არის რაღაცა ზე ფილოსოფიური ნაწარმოები ბავშვობიდან, რომ როგორ შეიძლება ეს ტყუილის ქვეყანა, დღეს საქართველო ცრუთა ქვეყანაა თავიდან ბოლომდე და როგორ ფილოსოფიურად მწავდება ყვირის და ეს ყვირილი ანგრევს ამ ცრუთა ქვეყანას და მეთქი ჯანი როდარი თუა შესული უცებ ეს ვიფიქრე, გაიგე? ხო და არა, ვარა უკაცო, რა ცრუთა ქვეყანაო, რაღაც წითელი პლანეტაო და საშინელება ძმაო, რაღაცა ჯოჯოები დახატული, არც ქესი, არც ის, არც ქართული და არც უცხოური ლიტერატურა იქ არ არის შეტანილი ნორმალური. ესე იგი მთავარი და უმძაფრესი პრობლემა, პირველი დიაგნოზი ესაა სკოლა და იდეოლოგიური მარცხებისგან გათავისუფლება სკოლის. კი ბატონო, მეც ასე ვფიქრობდი სხვათა შორის. ეხლა მეორე ეტაპზე გადავიდეთ, ხო? აი სკოლას და ინსტიტუტს შორის არსებობს საშუალო რგოლი, რომელიც კომუნისტების დროს ძალიან მაღალ დონეზე იყო საქართველოში. ეს იყო პროფილური სასწავლებლები, პროფები, ასე რომ ვთქვათ, ხო, პროფტექნიკუმები, საიდანაც 60 წელიწადში გამოდიოდნენ კარგი ხელოსნები, კარგი ინჟინრები, ნუ დაბალი დონის ინჟინრები, ზეინკლები, ასე შემდეგ.
დღესდღეობით პროფტექნიკური სწავლა საქართველოში საერთოდ არსებობს? საუბარი არის ისეთ იმაზე, რომ პროფსასწავლებელი უნდა გაჩნდეს. თორნიკე, ბოდიში ცოტა ახლოს თორე ხარვეზია ხმის. კი, ბოდიში. პროფესიული სასწავლებლების თემა დღესაც ძალიან აქტუალურია, მაგრამ მოსწავლეების უმრავლესობას ურჩევნია უმაღლესი განათლება მიიღოს. მე პირადად რადიკალური პოზიციის მომხრე არავარ, მიმაჩნია, რომ რაც უნდა გააკეთონ, ისე უნდა მოიმოქმედონ, მაგრამ კარგი იქნება, რომ უმაღლეს განათლებასთან ერთად აღსაზრდელი დაეკავოს რომელიმე პროფესიულ უნარს. და ამის მიხედვით საჭირო პროფსასწავლებლების გაძლიერება, იმიტომ რომ რეალურად სახელმწიფო დევლაპის შემქმნელი სწორედ არის ეს კლასი საზოგადოებისა. სხვათაშორის საფრანგეთში არის ძალიან ძლიერი. აი ფრანგული საგანმანათლებლო, ანუ აქ სულ განსხვავებული სისტემა არის სწავლების და ძალიან საინტერესო მომენტი აქვს. როდესაც სწავლობ სახელმწიფო აქეთ გიხდის ფულს, იქეთ კი არ იხდი. აქეთ გიხდის ფულს. შეღავათებს გაძლევს ყველაფერს და სტუდენტს როგორც ბინის ქირაობაში, თუ ვინმე საქ და სტუდენტი მუშაობს, ხო? სტუდენტი რადგანაც ახარ ბევრად მეტი აქვს განაზღაურება, ვიდრე ჩვეულებრივ მოქალაქეს რა, იმიტომ გათვალისწინებული აქვს სახელმწიფოს ეს ასაკი და იქეთ უხდის სახელმწიფო ფულს სტუდენტს სწავლაში. ძალიან ძლიერი არის ეგრეთ წოდებული პროფსასწავლებლის დონე. მაგრამ თუ კი გინდა განაგრძო სწავლება, ხო? აი ამ შემთხვევაში უკვე ცოტა მეტი ხანი გიწევს, რა თქმა უნდა, სწავლა, მაგრამ რაც მთავარია და საინტერესოა, ეხლა ჩვენ აი ამ ლიბერალებს და აი ამ რეგვენ ხალხს რო უთხრათ, უფასო არაფერი არა. გერმანიაში სწავლება არის საერთოდ უფასო. საფრანგეთში სწავლება იქეთ გიხდიან ფულს. საქართველოში ჯერ სწავლობ, რა სწავლობ? მე შობა საერთოდ არა გადახდის საშუალება და რამდენ სტუდენტს კონდა შეჩერებული ისა. და ხაზი და გაუსვა მე აი პროფებს რატო გაუსვი ხაზი და მეც ჩემი ბავშვების მეგობრების მაგალითი იმიტომ მოვიყვანე რომ ზუსტად იმ ჭედელის პროფესია იყო საშუალო ასე რომ ვთქვათ სეგმენტის ყოველდღიური სეგმენტის მაკროეკონომიკის მამოძრავებელი სეგმენტის ასე რომ ვთქვათ აუცილებელი რა რომელიც არის სწავლის და როდესაც ადამიანს ყველგან შეეძლო თავი გაეტანა ხო აი მე გუშინაც საუბრობდი შენ არგილახია ჩემი ლაივი და ვიცი ახლა რომ შენ კიდე სწავლობ და ორი თვის პროგრამა 2 საათში გაიარე ხო? თუ წელიწადი პროგრამა 2 დღეს. 2 დღეს. ხო. ხო და აი რა მინდოდა მეთქვა, დღევანდელი მსოფლიო ეკონომიკის ძირითადი ბირთვი შემოსავლების ეს არის ან ენერგომატარებლები ეს ნავთობი, გაზი, ხე-ტყე, რომელიც ბუნებრივი რესურსები ან და რომლის მაგალითს არის რუსეთი, რომლის დასანქცირებას და შეჭმას ცდილობს ყველა, მაგრამ ვერ აღწევენ რესურსებით დიდი ქვეყანა და ძალიან საინტერესო მაგალითს გვაძლევს ჩვენ ჩინეთის პატარა კუნძული ტაივანი. რესურსების არ მქონე ქვეყანას საერთოდ, სადაც საცხოვრებლის პრობლემაც კი არის, ანუ დასახლდეს ადამიანი და მაღლივი კორპუსები ამიტომ არის დაშვებული იქ. და ტაივანი, რომელიც განათლებით, ინტელექტით ქმნის ისეთ ძლიერ პროდუქციას, თანამედროვე ტექნოლოგიებს, ანუ ნახევარ გამტარებს, რომელზეც არის მთელი მსოფლიოს ელექტრონული სისტემის 80% დამოკიდებული. ანუ მაგალითი აქედან, თუ კი რესურსი არ გაგაჩნია ბუნებრივი, მაგრამ გაგაჩნია მაღალი ინტელექტუალური რესურსი ქვეყანაში, შენ მაინც ხარ ძალიან მდიდარი ქვეყანა, ხო? და აი სახელმწიფო, როდესაც ჩვენთან საუბრობდნენ, რომ აი ერთი რაღაცა მინდა გითხრა. ჩვენთან საუბრობდნენ, რომ აი ვიძინა ქარხნები ვერ აშენა, ეს ვერ მოხდა, ის ვერ მოხდა, ეს ვერ აშენდა, ის ვერ აშენდა, ასე უცეფეს ყველაფერი ვერ მოხდება. აყავდა ამ თეორიას თავისი მომხრეები, არ მაინტერესებს არავის აზრი, მე გამაჩნია ჩემი აზრი, როცა ამ ყველაფერს ვეხები. Ну, არ ვიცი ახლა ამ კაც ანც ქონდა გეგმაში ალბათ, არანაირი სურვილი ქონდა ახლა ეკონომიკის
აღორძინების უფლება არ მიცეს არა ის გადაყვებოდა კიდე. მისი რაც იყო მისი ინტერესის სფერო ძალიან კარგად გააკეთა მაგ კაცმა, ინვესტიცია პოლიტიკაში, ინვესტიცია ასე რომ ვთქვათ ეგრეთ წოდებულ ქველმოქმედებაში, რომელიც შემდეგ პოლიტიკურ ქულებად დაუბრუნდა, ან კაი დავანებოთ ამას თავი და მერე შეთავაზა მოსახლეობას, რომ ქარხანა ფაბრიკებიო ვერ შეიქმნებაო, არ აშენდებაო. წადითო, აგერო უცხოეთშიო და იქ იმუშავეთო და ფული გამოაგზავნეთო და ესეც კრახით, ეს საშინელება, ეს პროგრამა როგორ დამთავრდა, ეს კიდე ხო ყველას გვახსოვს. მერე გითხრა ესეთი რაღაცა, რომ თურმე ტექნოლოგიურ უნივერსიტეტს აშენებს და ქუთაისში უზარმაზარი ტექნოლოგიური უნივერსიტეტი შენდება თურმე და თურმე სოფლიოდან მთელი სტუდენტები გამორბიან ქუთაისში, ახ ჩემ მშობლიურ ქალაქში. არ ვიცი, ვერ ხვდები მე ვერც ამას. და მე მინდა უბრალოდ ესეთი მარტივი რაღაცა ჩემი მე თვითონ ტექნოლოგიურ სფეროს კარგად ვიცნობ და დღეს აი მთელ მსოფლიოში არის აი ესეთი რაღაცა, რომელიც პროფ სასწავლებლის დონეს შეიძლება გაუტოლდეს და სამი წელიც არ დაჭირდეს. ეს არის პროგრამული უზრუნველყოფის ენების შესწავლა. 6 თვიანი, 1 წლიანი. არ ჭირდება ამას ქარხანა, არ ჭირდება ამას ფაბრიკა. ამას ჭირდება უბრალოდ ერთი კარგი ლეპტოპი, ცოდნა, პროგრამული კოდის წერა და კატასტროფული მოთხოვნა არის მსოფლიო ბაზარზე პროგრამისტების. მინიმუმ პროფსასწავლებლის დონე დღეს აი მარტო ამ მიმართულებაში რომ ჩადებულიყო ახალგაზრდობის, რომლებიც ისედაც დღე-დაღამე 24 საათი ინტერნეტში და ფეისბუქში არიან. ჩვენ 11 წლის მანძილზე რაც ესენი არიან, ჩვენ მივიღებდით ძალიან მდიდარ ახალგაზრდობას. ძალიან განვითარებულ პროგრამულ უზრუნველყოფას საქართველოში და დასაქმების პრობლემების სერიოზულ გადაწყვეტას, ინვესტიციას და ამ მიმართულებით შენ აი რო ვიცი, შენი ხედვა კლასიკური განათლების ხედვა არის ძირითადად და კლასიკური განათლების ადამიანი ხარ, მაგრამ ამ მიმართულებაზეც გექნება ნაფიქრიდათ, თუ შეიძლება ამ მხრივაც მითხარი თქვენიას. ახლოს თორნიკი ახლოს. მეგობრებო, გესმით თორნიკეს ხმა? მე არ მესმის და იმით. არა თორნიკი არის შენი ხმა ძმაო. აა შედარები თვითონ უკეთესად. ცოტა. ვაიმე, არ გვინდა ძამია, 5 ბიძინა, 1 არის და ამოგვივიდა ყელში, თუ ჩემი ძმა ხარ და შენ თუ ასე ძალიან გიყვარს, ხო? შენ ყავდეს ბიძინა, კაცო. არ გარაგვაყოლე ამი მას, კაცო, და მერე და მეორე გადმოუხედე შენ გვერდს და შენ შემოგევლე ჩემო ძმაო, თუ ასე ძალიან გიყვარს ეს ბიძინა, შენ თვითონ უცხოეთში ხარ და წადი იმ საქართველოში, თუ ასე აყვავებული ქვეყანა, მე ცხოვრებას კი არ გასწავლი, მაგრამ ჩვენ უმოგვაძული ამ ბიძინათი თავი არ გვინდა ძმაო, არა. არ ვართ ბიძინა მადიდებლები. და რატოც არ გვინდა იმასაც ხსნით რა. არა, ქართველი კაცი არავის მათხოვარი და არ გვჭირდება ჩვენ ბიძინას ფულები. ჩვენ გვჭირდება ქვეყანაში სამართალი, განათლება, ჩვენ გვჭირდება ქვეყანაში თავიდან ბოლომდე დასაქმებული და მოაზროვნე ახალგაზრდობა და რა ის ბლუკუნი, რაღაც მაგი ბლუკუნებს, მაო და ადამიანურად გელაპარაკები ეხლა და სულ ბიძინა ბიძინაო და ამევიდა ყელში რა. არა, არის მის. თორნიკე, ხო არ ჯობია რომ გახვიდე და ხელახლა ცადო შემოსვლა, იმიტომ რომ არის მის. მოდი დავილოდოთ მაშინ და გავაგრძელოთ საინტერესო საუბარი. მანამდე გავაგრძელოთ. აკვა დაგვანებე თავი ამ ბიზნესი რა. დაგვანებეთ რა, რატო უნდა შევეშვა, ვინა წმინდანი არის, ფთები აქვს, თუ შარავანდედი აქვს თავზე. ვინ ჩემი ფეხებია ბიძინა? არ გადაგვაყოლე ბიჭო ამ იმას. ასე გამოხდება ახლა, ვინც ხედავს იტყვის მიშა შეეშვით. იმასაც ექნება თავისი დასაფუძება, რატო არის აღმაშენებელი. ესა აი ამაზე ვლაპარაკობ. საქართველოში არის ძალიან დაბალი განათლების დონე.
ხალხმა არ იცის სახელმწიფო რას ნიშნავს, ხალხმა არ იცის სახელმწიფოებრივი აზროვნება, არა იცის მარტო ბელადები. არა თორდიკი არის ვის ჯობია გადატვირთო ტელეფონი და ისე შემოხვიდე მაშინ შენ შემოგევ მოდით სად ტექნიკური პრობლემა ჯო განსხვავება მე ვერ ვხედავ განსხვავებას და იმასაც გეტყვი რომ უარესიცა ბიძინა ივანიშვილი აჭმევდა და ასმევდა და ხელფასუხდი და მიხეილ სააკაშვილს და ნაციონალურ მოძრაობას რომელიც 9 წელიწადი აწიოკებდა და აუბედურებდა ის ციხეს ბიძინას ფულებითა აშენებული ის სასამართლოს ბიძინას ფულებითა აშენებული და მიტო შეინარჩუნა ყველა ის ნაბოზვარი ვინც მიშას დროს იყო ის პატრულის და მათი იარაღი და მათი ისინი ტყვიაწამალი ის ბიჭები ვინც არა დახუცილი ბიძინას ფულითა ნაყიდი და მთელი იმ რეჟიმს რო არ ყოლოდა ბიძინა ივანიშვილი ის რეჟიმი ვერ იქნებოდა ის А, эса ჩემი შეხედულება. ხო გაინტერესებდა და ჩემ პასუხს. უფრო მეტი ჩათლახია, თუ გაინტერესებს, ვიდრე ნაკლები. А, ეგია ბიზნესა ჩემ თვალში. იმიტომ რომ იგივე სასამართლო დაიტოვა, იგივე რეჟიმი არ გაასამართლა და დაიტოვა, ხალხს როგორც უჭირდა, ისე უჭირს და გამომიხდა ახლა ვინც ხარ და სამება აშენაო და მიწყეთ ახლა ლაპარაკი. მეორედ მო სულ ისდროს ეკლესიებს ოქროს გუმბათები ედგმებაო ასია რა თქვა, მაგრამ მადლი და ღმერთი არ იქნება შიგნით. დამანები ახლა თავი. არ მინდა გეჭუბო ქართველი კაცი ხარ და არ მინდა გეჭუბო. ახლა ახლა ამას ნაციონალს ახლა მოვწონვარ. ახლა ამას მოვწონვარ ახლა. მიშა ზერო ვლაპარაკობ, მაშინ არ მოვწონვარ. მაშინ როგორც აკო მეჩხუბება, ისე მეჩხუბა ოლეგიც. გამოდით, ბიჭო, ამინდა, გამოდით, ხალხი არა ხარ. რა იქნებოდა ელემენტარული პროფსასწავლებლები რო გახსნილიყო და ბოშებს პროგრამული უზრუნველყოფა ესწავლა და მათხოვრად არ იყოს გადაყრილი მთელი ახალგაზრდობა და განარკომანებული და გაუბედურებული. მაგასაც იგი უნდა და ინ ტექნოლოგიური უნივერსიტეტის ფასად ყველა რაიონში აშენებდა მასეთ პროგრამული უზრუნველყოფისა და თუ აუ მე თუ ვიცი ეს ბიზნესი არ იცის? ყველამ ყველაფერი კარგად იცის. არ მინდა, არ მიყვართ არც მაკაცი და არც მისი მომხრე. შენსკენაც ჩემო კარგო. ღმერთის თუ გწამს და უფლის არსებობის თუ გწამს ამ შემთხვევაში ძმაო სამართლიანი ადამიანი უნდა იყოს და სამართლიანი ადამიანი თუ იქნები სამართლიანი ადამიანი კარგად შეხედავ რომ ბიზნეს დროს რაც უღმერთობა არის გაბატონებული საქართველოში არანაკლებია ვიდრე მიშას დროს აბა თორნიჩები ხა? ო გესმის, გესმის, ახლა გესმის. გესმის თორნიკე ჩვენი? ძალიან კარგი. კი, ნამდვილად პროგრამირება არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება თანამედროვე ჩიპსოპლიგის. კი, კი, მე გესმის, თქვენ თუ გესმით. კი, კეთესი. გესმის, მა, გესმის. აი. ცოტა პრობლემებია. ნუ ხალხი ახლა კომენტარებს ბოდიში ვერ ვახერხებ წაკითხვას და
ეცდები, ახლა წავიკითხო. ხალხო, ჩვენი იდეოლოგია და ჩვენი იდეა უნდა იყოს ერთიანი ძლიერი საქართველო, ხალხი აღზრდილი წინაპრების ტრადიციაზე, იმ უზარმაზარ განათლებაზე, იმ უზარმაზარ წარსულზე და შერწყმულ მომავალზე, სწორ განვითარებაზე. ვიღაცამ ჩვენ შეიძლება გვასწავლოს ტექნიკური საკითხები, პროგრამული უზრუნველყოფა იქნება ეს თუ სხვა ტექნოლოგიები, მაგრამ ვერავინ ჩვენ ვერც ადამიანობას გვასწავლის, ვერც ჰუმანიზმს გვასწავლის და ზუსტად ბიზნეს დამსახურება არის, რომ 11 წლის თავზე ქართული სკოლა კიდე უშვებს ლიბერალ ბავშვებს. ლიბერალ ბავშვებს ლიბერალური წესით აღზრდა და უფრო მეტი საშინელებას. ბავშვთა აღზრდის კანონი გადაირევით, რაც ხდებოდა სხვათაშორის სოფო იაკილაძე და ისინი იმაშვებოდნენ, მუსულმანი ხალხი იყვნენ, ვინც ესწრებოდა იმას და ქრისტიანებით. სხვათაშორის სამების იმაში ახალგაზრდულ კლუბში ხდებოდა ეგ ყველაფერი. მუსულმანი მუფტი იყო, გადაირია, თქვენ თქვენი სარწმუნოება არ გაინტერესებთ, ქრისტიანობა არ გაინტერესებთ და მუსულმანობა და გაინტერესებთ, რამეშიო? საშინელება ყველაფერი, ეს სიბინძურე გააკეთა ამ კაცმა და მისმა გუნდმა. აი რა, ზღვარია რა, თუ ჩემი ძმა ხარ რა, ამოვიდა რა ეგ ყველაფერი. ლამისა ისა შერაცხეთ, იგი რა ქვია, ნაცები ქეიძახიან, შევრაცხოთო, იგიო წმინდანათო მიშაო და თქვენ შერაცხეთ ბიძინა წმინდანათ და აჰა და არ შეიძლება აფელი არ თქვა და შევეშურა და გავანებოთ თავი. მე ვიდა ყელში რა ეს სიმართლე არევის არ უყვარს. ხო, არ ვიცი, ჩემო ძმაო დააბრუნო, მე ანჩის ხატი დიდი ქრისტიანი და დიდი იგი რო არის, რა ქვია, ვაშკაცი კაცი როა, რო კითხო და ვაზის ქვეყანაში პლანტაციების იგი რო უნდოდა და ამდენი ეკლესია აშენა, იმდენი ეკლესია აშენა, ანჩის ხატის დაბრუნება რა პრობლემა გახდა? იქ სადაც მისი წმინდა ადგილია. ია ბიძინ. აქ ახლა საფრანგეთში უამრავი ხელოვნების ნიმუში და უამრავი სიწმინდე არის, მაგრამ ყველაფერი ლურში კი არაა თავმოყრილი. ამაზე ვლაპარაკობ. ეი, მე ღმერთო შენუშველე, ჩვენ გაჭირვებულ საზოგადოებას რა. ღმერთო შენუშველე. ღმერთო შენუშველე რა. ოი, თორნიკე, აბა შემოხვიდე, იქნება ცოტა ტექნიკური პრობლემები. აჰა. ვინც არ იცის, თორნიკე არის ძალიან ღრმა განათლების ადამიანი. დასავლეთ ევროპული მიმართულება აქვს. არჩეული არის ინგლისურის ძირფესვიანი ცოდნე, ძველი ინგლისური, სხვათაშორის, რომელიც რადიკალურად განსხვავებული არის ასევე იურიდიულ საკითხებთან დაკავშირებით და ესე შემდეგ. აი ცანტე. ვერ ახერხებს ეთყობა ჩართოს და ა ვიცი, იძულებული ვარ დაგემშვიდობოთ მეგობრებო, მაშინ ნახოთ იქნება ტექნოლოგიური საშუალებები თუ მოგცემ საშუალებას, მოახერხოთ რამენაირად, მოახერხოთ უკეთესლა ერთი წამი დამელოდეთ, წერო WhatsApp-ზე. წერი. კარგი, ჩემო კარგებო, ვერ ვახერხებ ტექნიკური ხაროზის გამო გაგრძელებას ვიდეო ლაივის და მოკლედ აუცილებლად მომავალში გავაკეთებ ამ ვიდეოს და ლაივის გარეშე ალბათ დაწერეთ, გაიმეორეთ, ხალბატონო, თქვენი კი არა, არც სხვისი კომენტარი არ წამიკითხია, ყველასი ახლა რამდენი კომენტარი მოდის, გაიმეორეთ და ვეცდებით გაქცეთ პასუხი. ნანანია, დაწერეთ კომენტარი. ისვენთ აბა. და გააქცევთ პასუხს.
მე არც ერთ კითხვას არ გაურბი ვარ არასდროს. ა კომენტარი კონდა ადამიანს ესე დაწერა. გაიმეორეთ ხალბატონო, გაიმეორეთ და გააქცევთ პასუხს. დია, როცა ტექნიკური საშუალებები არ გვაძლევს საშუალებას. შენ შემოგევლე, შემოძმაო ემიგრანტი, უნდა შევთანხმდე და საქართველოში ჩამოვიდე, თუ ამბობ მაგ კი არა, თუ ძმახარ სადაცაა დღეს მთელს ემიგრაცია, შენც ემიგრანტი კაცი ხარ. გადახედი, აბა ამდენი რო კითხო ყველა ემიგრანტი. ბოდი ხალბატონო, კომპლიმენტებს და შექებებს არ კითხულობ. მადლობა. ვერიდები ძალიან ქებას. და აი, არც ევროპაში, არც ამერიკაში ერთი ნორმალური ქართული სათვისტომო არაა შექმნილი, სადაც ქართველი ქართველს დაეხმარება უანგაროდ. აგერ ახლა გერმანიაში ქართველი ბიჭები აფიცულები იყვნენ და შიმშილობდნენ და ათას გაჭირვებაში იყვნენ და ერ გვერდში ქართული რესტორანი იყო და ტურაშვილები და ის მთელი ბოზმონძღი და ბომონძღი გერმანიის დაშფანდურობდა, ყირაზე გადადიოდა და არც საელჩოდან არ მითხეულა ვინმე და არც იმ სათვისტომოდან და ბაპტისტებს და კათოლიკებს მიქონდათ საჭმელსასმელი და ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის ევროპის მიმართულებაზე რო არის წამოპლაკულები, ეგენი რა გვია, ანაფორა სამოპარებული შეგენი რა გვია, ყანდურები ერთი ლუკმა საჭმელი არ მიუტანიათ, ხო იმდეს არა აქვს საშუალება და არ მოხდება ძმა ძამია, მასე მაგ შეიძლება უცნება იყოს რომ შევიკრიბოთ და ჩავიდოთ. სად შეკრიბავ ხალხს? აქციაზე ვერ შეიკრებია ხალხი 200 და 300 კაცი უანგაროდ, ვისაც ქვეყანა უყარს და შენ ნახევარი ერს რომელიც ემიგრაციაშია ეტყვია და ერთ აზრზე დადგება და 2 მილიონი ქართველი რო დადგეს ერთ აზრზე და ერთი რაღაცა აკეთოს კი არა 1% რო დადგეს ერის, ის ვერ გამოვიდა ძმაო. ის ვერ გამოვიდა რომ ერის 1% დადგეს ერთ აზრზე და გააკეთოს გასაკეთებელი და აი ამის ზუსტად ამაზე არის ესა გაუნათლებლობის პრობლემა არის, ეს არის სკოლიდან მიღებული განათლების პრობლემა, დაუწერელ დაფას დააწერენ რაღაცა შხამით, უბედურებით, სიძულვილით, რაღაც ფსევდო ლიბერალური ღირებებით და მივიღებთ მე აი ესეთ ქართველებს, როგორი ქართველებიც არიან, მე ვიყო და ჩემი ნაბადი და მკიდია რა და ვინც მაჭმევს და მასმევს და არჩენი მკიდია რა. ასეა. კაი, ჩემო კარგებო, ბოდიში ხდით, რომ გემრიელად ვერ მოახერხეთ ამ ტექნიკური საშუალებებიდან გამომდინარე გემრიელი ლაივის წარმართვა. შემდეგ ვეცდებით, რომ ცალკეთ ჩანაწერი მაინც ავტვირთოთ ტექნიკური საშუალებებიდან და რა ვიცი, საზოგადოება ნახავს ამ ყველაფერს. კარგად, ზანდებოდეთ, დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის და ბოდიში.